Siahlia Permere, bistuisa, spălsa, meurne, osam, șobi, ceasat, are blăța, ceura tehnică, zehel, misiat, domobai, izardeva, tractore, bistuisa, zena, da, halisa, granto, program, amokmente, pasaham, ce pom, musaulisa, saheba, tehnică, ze odstat, ormut, stati, procente, sparglep, și tana, da, finanse, pasusul, nocops, beneficiare, biscanet, schade, bismireba, hvalidan, da, itzreba. Mai si danke, program, pirvela, da, amokmente, ba, marauntiani, sople, bistuis. Ahali proiecti Permere, bistuis. Hvalidan, musaulis, amre, bisa, soplus, ameurne, o tehnică, ședzena. Სახელმწიფო თანადაფინანსებით იქნება შესაძლებელი. Ფინანსური მხარდაჭერის გაცემის აუცილებელ წინაპირობას წარმოადგენს ბენეფიციარის თანამონაწილეობა, რომელიც უნდა შეადგენდეს დასაფინანსებელი პროექტის ჯამური ღირებულების არანაკლებ 70%-ს, ხოლო ხელის ჩაის საკრეფი ტექნიკის შემთხვევაში არანაკლებ 50%-ს. Თუმცა ამ შემთხვევაშიც განსაზღვრულია მაქსიმალური ზღვარი, არა უმეტეს 150.000 ლარისა. Ხოლო ხელის ჩაის საკრეფი ტექნიკის შემთხვევაში არა უმეტეს 1000 ლარისა. Გარდა იმ გრანტისა, რომელსაც სახელმწიფო ბენეფიციარს ტექნიკის შესაძენად გადასცემს, შესაძლებელია დარჩენილი თანხა ფერმერმა შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში აიღოს. Პროექტის ჯამური ბიუჯეტი კი 10 მილიონი ლარია. Სააგენტოში განმარტავენ, რომ პროგრამის მიზანს მოსავლის ამღებს სასოფლო სამეურნეო ტექნიკაზე ხელმისაწვდომობის გაზრდა წარმოადგენს. Სასოფლო სამეურნეო ტექნიკაზე ხელმისაწვდომობის ზრდა ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. Ამ მიმართულებით სოფლის განვითარების სააგენტოს არაერთი მიზნობრივი პროგრამა აქვს განხორციელებული. Დაახლოებით 120 მილიონ ლარამდე მეტი არის გაცემული სასოფლო სამეურნეო ტექნიკის თანადაფინანსებისთვის, მათ შორის 800 ერთეულზე მეტი მოსავლის ამღები ტექნიკა არის დაფინანსებული, თუმცა ახალი ინტენსიური ბაღების გაშენებასთან და მსხმოერობაში შესვლასთან ერთად მოსავლის ამღები ტექნიკაზე მოთხოვნა კვლავ არსებობს. ინიციატივას დადებითად ხვდება კერძო სექტორი. Ფერმერების თქმით, თანამედროვე ტექნოლოგიების ჩართვა წარმოების ციკლში ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურდა. მათი განმარტებით ცოცხალი ძალის მობილიზება ყოველწლიურად უფრო და უფრო რთული ხდება, რაც დიდი გამოწვევაა. ამ გამოწვევის გადაჭრა კი მოსავლის ამღები ტექნიკით მარტივად არის შესაძლებელი. Როული არის პირველში, იმიტომ რომ სამუშაო ძალის ნაკლებობას განვიცდით, სერიოზული პრობლემაა რთულის დროს. Халхис мозиება ვინც უსენს ვენახს მოკრებს შესაბამისად მასე ტიპის მანქანების შემოყვანა უკვე აუცილებლობას წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვანია ეს და რაც თავარია ძალიან ჩქარდა ეფექტურად ხდება მეორეს ის რომ მითი ყურძის მოკრება ღამითაც შეიძლება ანუ ღამის პერიოდის გამოყენება შეიძლება ყურძის საკრეფად ბევრი სოფლის მეურნეობის ქვესექტორი არის რომელშიც უკვე შეიძლება მოსავლის აღება მოხდეს უკვე თანამედროვე ტექნიკით აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია რომ გარკვეულწილად მოხდეს კიდე უფრო მეტად დახვეწა ამ პროგრამების იმიტომ რომ ხედავთ რომ თუნდაც იგივე კაკლოვანი კულტურების ათასობით ჰექტარი რომელიც დანერგემომავლის ფარგლებში გაშენდა შედის რომ მოიარობაში საჭიროა უკვე ასეთი მსგავსი ტექნიკები ამიმართულებით, რა თქმა უნდა აღარაფერს ვამბობ მარცვლეულ კულტურებზე, რომელიც უკვე ძალიან დიდი ხანია რომ მოსავლის აღება ხდება ტექნიკით. Გარდა ამ პროგრამისა უკვე მაისიდან დაიწყება კიდევ ერთი პროექტი. Ამჯერად საქმე ეხება უფრო მცირე მასშტაბის თანადაფინანსების პროგრამას. მაღალმთიან რეგიონში მცხოვრები მოსახლეობისთვის დაფინანსდება მცირე სიმძლავრის ტექნიკა. Მაღალმთიან დასახლებებში ცხოვრები უდმივად მცხოვრები პირებისთვის გამოცხადდება სასოფლო სამეურნეო ტექნიკაზე, მცირე სიმძლავრის სასოფლო სამეურნეო ტექნიკაზე, მოტობლოკებზე, ეგრეთ წოდებულ ხელის ტრაქტორზე თანადაფინანსება 70%-ამდე, დაახლოებით 1200 ლარიდან 2500 ლარამდე ოდენობით მოხდება თანადაფინანსება. ეს შეეხება პირებს, რომლებსაც აქვთ მაღალმთიან დასახლებებში მუდმივად ცხოვრები პირების სტატუსი და აქვთ სასოფლო სამეურნეო მიწის ნაკვეთი ასევე მაღალმთიან დასახლებაში. მოსავლის ასაღები ტექნიკის თანადაფინანსებაზე მოთხოვნის შეტანა ხვალ დღის 12 საათიდან იქნება შესაძლებელი.